იქიდან ჩამოვიდ. ორი მანქანით. უცნაური ადგილი პროლოგისთვის. მოგესალმებით, უბრუნდებით კონსტანტინე გელოვანის ყველობის საქმე შეგახსენებთ ფეხბურთში საქართველოს ნაკრების მეკარე გუნდში თბილისის შემოგარენში მოკლული იყო ეს სპორტსმენს. სამი თვე აქვს მოხვედრილი სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება ცხელ კვალზე მიმდინარეობს. Какие соли ты гинахат? Я минахал. Садна. Авадош. Да он был перцем, как с Авадош. Мне так сильно. Все, давай, раскид ход. Где? Я рад. Куда ли хар? Капитан,